როგორ დაისვენეთ პირდაპირ თქვა ეხლა გეგე მე მეკითხები დია თქვენ ეხლა გააჩნია შენ რაც ეს ფილმი დაიწყე იმ დასვენებას თუ მეუნები იქ ყველაფერი კარგად დაგასვენე და მას შენ დაბასვენე მაგრამ მე თვითონაც დავისვენე მოახერხე თუ მაგას დასვენება ქვია ჩემო პატა შენ კარგად მოგეწია მიდიოდა პატარა ჭიქები ხო ძალიან ნუ ფანქსია მოდებს რო ყურადღებაზე აქცენტი გეფერებია და თან კიდევ ხო გინდა რომ მართლა დაისვენო მაგრამ არ გამომდის რა ნუ ყოველ შემთხვევაში დასვენებას ვერ დავუძახე ჩემო ქალბატონო ეთერი თქვენს ე როგორ არის საქმე როგორ ძანდებით ხო არ გადაიღალეთ ამ სერიალით ვიცი კარგად კარგად რა ვიცი უძლებ სახლის ფორმით კი გამომეცხადეთ და კარგია გამოგეცხადება ძალიან ძალიან დიდი პატივისცემა ჩვენს ვარსკვლავოსან ქალბატონს ჩისა რა ქვია ჩიტოვიჩ მეთქი მახსენ ნიკა მეტობა ჩვენც ვიწყებთ ხა გადაცემას მალე და ქიშვარდას ბიჭო შეშკერა ხდება შენც ვერ დაისვენებ აი ბიჭო მე აი სერიალში ვისვენებ თორემ მე რო დასვენებ ამაქ ვინდა მას უკვე ეგეზე უარის დღეში ვარ რა ვიცი აი ვიძლი ჩავი პარკი დამქონდა ეს ყველა кейფები ხო აგვისტოსთვის მოვიტოვე რა რომ ირეკავდნენ აი ეუბნებოდი აბა გადაღება და არ გამოვა და როდის აგაქ შეგულება აგვისტოს ბოლოს ვეუბნებოდი და აი სულ ყველაფერი ერთად დამატყდა თავს და ეხლა მოვდივარ გონზენელნელა ჩემო მეორე ვარსკვლავოსანი ქალბატონი მასე კი არა ეხა აქ რაღაცა ისე უბრალო ადამიანები ჩემთან არ ხვდებია ქალბატონი ნონაც ვარსკვლავოსანი აბა მე და გიგი მოვხვდით უბრალოდ თქვენ იმ ხელა კაცობის ვარსკვლავს ატარებთ ჩემო მეგობრებო რომ ამ ეტაპზე საკმარისია ესა და მე რომ მაგის საშუალება მექნება უნდა მოგაყაროთ ვარსკვლავები კედლებზე იატაკებზე საწყალმა ტრისტან სარალიძემ მიცოდა ხოლმე ისე წავიდა ამ ქვეყნიდან რომ არ მოხდა მისი ვარსკვლავის გახსნა და იცოდა რა თმინდაო კაცო ნუ გამიხსნიანო ღამე ბნელი ღამე მინდაო და კარგი კაფელჩიკიო გამოვა დღეები და გლიჯო სადაც მინდა კარგი ესე იგი რა მინდა იცი გოგოებო მე ვიცი რომ ხა თქვენ გეგეს და ქიშვარდას ბიჭს კონკურენციას იმდენად ვერ გაუძლებთ უფრო მამაკაცები აქტიურებენ და მაგრამ მაინც თითო ისტორია მაინც ერთი თხოვნა მაქვს ჩვენ რომ მოუკებით გაიცინონ მაინც და გაუც